ქართული ღვინის პერსპექტივაზე ევროპიდან შეფასებებზე და მასთან დაკავშირებულ რეკომენდაციებზე თუ პოტენციალზე მოსაყოლე ამბავი კიდევ ბევრი გვექნება. ანა ჯოხაძე და გიორგი მაისაშვილი ევროპული ამბების გაზიარებას ავსტრიიდან იწყებენ. Და ეს მხოლოდ დასაწყისია. ისინი ევროკავშირის, ავსტრიისა და შვედეთის პროექტის გრეტას ფარგლებში ორგანიზებულ სასწავლო გაცნობით ტურს ჩვენი მაყურებლებისთვის სრულად ხელმისაწვდომს გახდიან, ძალიან ბევრი საინტერესო დეტალი და ისტორიით, რომელსაც ნახავთ აგვისტო-სექტემბრის ეთერებში. ტურის ფარგლებში საქართველოს ტურიზმის სექტორში ჩართული სუბიექტების ქვეყნის გამოცდილებას გაზიარება, რომელიც ტურიზმის სექტორში უკვე წლებია წარმატებულად ოპერირებენ. გასულ უქმეებზე ტურის მონაწილეებმა ავსტრიის სხვადასხვა ტურისტულ ორგანიზაციებისგან და სახელმწიფო უწყებებიდან იმ გამოცდილების შესახებ მოისმინეს ამბები, რომლებიც საქართველოში გადმოტანაც თავისუფლად იქნება შესაძლებელი და მინდა გითხრათ ეფექტიანიც იქნება. უფრო მეც თუ როგორ მიმდინარეობს გრეტას მიერ ორგანიზებული ეს გაცნობით სასწავლო ტური და რა შეხვედრები გაემართა ამ დროის განმავლობაში და რა პროექტები აქვთ გრეტას მესვეურებს კიდევ გეგმაში, გვიზიარებს ანა ჯოხაძე, იგი ავსტრიის ამჯერად მთიან რეგიონში გრილდება. მოგესალმებით ავსტრიიდან, ავსტრიის მთიანი ნაწილიდან, უფრო კონკრეტულად კურორტ ბად ჰოფგანშტაინიდან, სადაც BMG პროექტ გრეტას სასწავლო გაცნობითი ტურის ფარგლებში იმყოფება. პროექტი გრეტა დაფინანსებულია ევროკავშირის, ავსტრიისა და შვედეთის მიერ. უფრო კონკრეტულად სასწავლო ტური მოიცავს საქართველოს რეგიონებში, ტურიზმის სექტორში ჩართული სუბიექტებისთვის ამ ქვეყნის, როგორც ერთ-ერთი ტურისტულად განვითარებული ქვეყნის გამოცდილების გაზიარებას და შემდგომ უკვე ამ გამოცდილების საქართველოს რეალობაში გადატანას. Про конкретно ту разгулис хмопс проект гретас мер организовали састало гацнопити тури ра внахет პირველ და ტურის პირველ დღეებში და რა არის დაგეგმილი მომდენო დღეების განმავლობაში, რომელიც საკმაოდ დატვირთულია, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ამას პროექტ გრეტას მენეჯერთან, რომელიც მუშაობს უშუალოდ სამთო ტურიზმის მიმართულებით, ირაკლი კუციასთან ერთად მოვისმენთ. ირაკლი, მოგესალმები. სალამი. ძალიან დატვირთული პირველი დღეები გქონდა. მინდა დავიწყოთ ამ პირველი დღეებით, მოკლედ მონაწილეებმა რისი ნახვა შეძლეს უკვე, რა იყო ის მთავარი, ასე ვთქვათ, ღირსშესანიშნაობები, სანახაობები, მათ შორის გამოცდილება, რომელიც მოისმინეს აქ ადგილობრივი სპიკერებისგან, თუ შეგვიძლია უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ და მიმართულებით მაყურებელს. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მართლაც ჩვენ ვიმყოფებით, შეიძლება ითქვას, სამთო ტურიზმის მექაში, ანუ ავსტრია არის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა, რომელსაც არა მარტო ბუნებრივი პირობები აქვს გადასარევი სამთო ტურიზმის განვითარებისთვის, არამედ აქვს ძალიან კარგად შემუშავებული სისტემა და ინფრასტრუქტურა და კარგად გააზრებული ეს ყველაფერი, თუ როგორ უნდა განავითაროს და შეინარჩუნოს სამთო ტურიზმი. ჩვენი პროგრამა არის საკმაოდ მრავალფეროვანი, მოიცავს უამრავ ლოკაციას, ჩვენ შევარჩიეთ ესეთი ადგილები, რომლებიც მაქსიმალური დიაპაზონის და მაქსიმალურად მრავალფეროვანი ტურისტული პროდუქტების, ესე ვთქვათ, დაკვირვების საშუალებას მისცემდა ჩვენს მონაწილეებს და აქ არის როგორც ესეთი მთის კურორტები, რომელიც უფრო ორიენტირებულია სათხილამურო და ასევე სამკურნალო თერმული წყლების მიმართულებაზე, რომელიც არის ბად ჰოფგანშტაინი, სადაც ახლა ვართ, ასევე მეზობელი კურორტები, პატარ-პატარა სოფლები, რომლებიც გარშემო არის, რომელიც არის ცნობილი თერმული კურორტები, დაახლოებით ეკვივალენტური შეიძლება იყოს ჩვენი საქართველოში ბორჯომის, აბასთუმნის და საირმის თუნდაც, ხო? და ვხედავთ როგორი ინფრასტრუქტურაა და როგორ არის ეს ყველაფერი გააზრებული. ასევე ჩვენ ქონდა შეხვედრები DMO-ებთან, ყველა რეგიონში სადაც ჩავდივართ, ხვდებით ადგილობრივ პასუხისმგებელ ორგანიზაციებს, ტურიზმის განვითარებაზე პასუხისმგებელ ორგანიზაციებს. მაგალითად, პირველ დღეს თვითონ ვენით დავიწყეთ, იმიტომ რომ ვენაში ჩამოფრინდით და ადგილზე შევხვდით ავსტრიის ეროვნულ ტურიზმის სააგენტოს წარმომადგენლებს, რომლებმაც გააკეთეს პრეზენტაცია ჩვენი მონაწილეებისთვის მდგრადობის მნიშვნელობაზე და ინდიკატორებზე, რომელთაც ფასდება მდგრადობა ამა თუ იმ დესტინაციის. ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იყო. შემდეგ ვიყავით ერთ-ერთ ხეობაში, ვახაუს ხეობაში, სადაც დუნაის გარშემო არის ეს სოფლები გაშენებული და DMO, ან ვახაუს DMO, რომელიც კურირებს UNESCO-ს მემკვიდრეობის ძეგლები არის თავმოყრილი ამ ხეობაში, მონასტრების სახით, სხვადასხვა ტაძრების სახით
ვენახები არის უამრავი გაშენებული და იქაც ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები ერთ-ერთი ძველი მონასტრის შენობაში დავათვალიერეთ ასევე ხვინის სარდაფები რომლებიც ამ მონასტერს ეკუთვნოდა იყო ძალიან საინტერესო გვენახა ეს სინთეზი როგორ ახერხებენ ისინი შექმნან ტურისტული პროდუქტის სხვადასხვა თქვათ პროდუქტების სინთეზი ხო იქნება ეს თქვათ ვენახში გაშლილი მაგიდები პირდაპირ ძალიან საინტერესო კონცეფციის თვითონ ისინი იყო ყვების ობიექტები თვითონ უშუალოდ ვენახებში გაკეთებული რომლის გადმოტანაც ქართულ რეალობაში ძალიან მარტივად არის შესაძლებელი კი რა თქმა უნდა უამრავი ეს ერთ-ერთი მიზანი ამ ტურისა ზუსტად ეს არის ამ ტურს გამიმეორებ კიდევ ერთხელ აორგანიზებს პროექტი გრეტა სამი დონორის ევროკავშირის შვედეთის და ავსტრიის ფინანსური მხარდაჭერით ჩვენი პროექტი დაფინანსებული ამ დონორების მიერ ერთ-ერთი მიზანი არის ზუსტად ინსპირაცია მივცეთ ამ ადამიანებს იდეები მივცეთ რაღაც ნახონ ისეთ საინტერესო რაც არის ძალიან მარტივად გაკეთებადი აქ არ არის საუბარი რაღაც ძვირადღირებულ ინფრასტრუქტურაზე შეიძლება ხისგან გაკეთებული რაღაცა სკამი რაღაც კონკრეტულ ადგილას სადაც ჩვეულებრივ არ უნდა იყოს ეს სკამი უკვე იყოს საინტერესო ტურიზმი ტურისტისთვის მიზიდულობის ადგილი როცა ის ლაშქრობს თქვა ბილიქსზე და დაჯდება იმ კონკრეტული ხედით რომ დატკბეს ხო ეს ინფრასტრუქტურა უბრალოდ არის მორგებული ადამიანზე არის გააზრებული არის მორგებული ადამიანის კომფორტზე თუმცა რა თქმა უნდა ძვირადღირებული ინფრასტრუქტურაც უხვად არის იგივე საბაგირო გზები იგივე საგზაო ინფრასტრუქტურა ხიდები და ასე შემდეგ ამის ნაკლებობაც არ არის. ძალიან ბევრს მოუყვებით კიდევ ჩვენ მაყურებელს, იმიტომ რომ ძალიან დიდ მასალას ამზადებს BMG ავსტრიაში, რა თქმა უნდა, აქ არ სრულდება ტური და დღეს გაგრძელდება ავსტრიის ქალაქ ინსბრუკიდან, სადაც იქნება ძალიან საინტერესო შეხვედრები, ასევე ტური გრძელდება ორი კვირის განმავლობაში და ავსტრიასთან ერთად ტურის მონაწილეები კიდევ ორ ქვეყანას ნახავენ, მიიღებენ სპიკერებისგან მათ გამოცდილებას და შემდგომში, როგორც მანამდე ვთქვით, შეცდებიან რომ ეს გამოცდილება უშუალოდ ქართულ რეალ ლობაში გადაიტანონ და დანერგონ. არ გემშვიდობებით, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო მასალა გვექნება პერიოდულად, რომელსაც შევეცდებით, რომ BMG-ს საქართველოში მივაწოდოთ და უკვე ამ მიმართულებით მაყურებელი მოისმენს ბევრ საინტერესო ვიდეო ისტორიას, ასე რომ დაგველოდეთ.